საპატრულო პოლიციის ყოფილი თანამშრომლები ფონდ კომაქს დახმარებისთვის მიმართავენ. ყოფილი პოლიციელების მტკიცებით სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი მათი პოლიტიკური შეხედულებები გახდა. მატრიცაში ფონდის ხელმძღვანელი ია მეტროველი და სამსახურიდან დათხოვნილი პოლიციელი ალექსანდრე გუგიჩაიშვილი. ია ლექსო საღამოშიდობისა დიდი მადლობა. კალტუნია, როგორც მივხვდი, მიუხედავად ყველაფრისა, ფონდი მაინც მუშაობს. კი, აუცილებლად, ჩვენ არც ერთი წუთი არ შეგვიწყვეტია ჩვენი საქმიანობა. ჩვენ ვიღებთ მოქალაქეებს, თუმცა ცოტა გაგვიხანგრძლივდა ეს დახმარების პროცესი, მაგრამ ძალიან მალე მიიღებს ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენი იმედი აქვს და მოგმართეს დახმარებისთვის იმ დახმარებას, რასაც დაუპირდით. ლექსო. კი. მე მის ხო არ ახერხეთ ეს საუბრის ხასიათზე, რთულია როდესაც სამსახურიდან გიშვებენ. მოგვიყევით რა მოხდა? რატომ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური შეხედულებების გამო იყო ეს? რა პოლიტიკური შეხედულებები გაგცართ? იცით რა, დავიწყე ფიქიდან პირველ რიგში, რომ მიმდინარე წლის 7 ივნისს მთლიანად მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის პირადი შემადგენლობა რამდენი ადამიანია? სამი ოცეულია, დაახლოებით 250 კაცი იქნება. დაბარებული ვიყავით შინაგან საქმეთა სამინისტროში, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში, სადაც, ესე იგი, ქალაქ თბილისისა და მცხეთა-მთიანეთის საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელმა ბატონმა ზურაბ ვახტანგიშვილმა ჩვენს უყელას თათვირი ჩაგვიტარა და განგვიცხადა, რომ მიმდინარეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში სტრუქტურული რეორგანიზაცია და თითოეულ ჩვენთაგანს საჭირო იყო რომ დაგვეწერა პატაკი სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ. აბსოლუტურად სულ. ერთ-ერთი ოცეული ჩვეულებრივად იმყოფებოდა ცვლაში და დანარჩენი ორი ოცეული, რომელიც ვისვენებდით, ვიყავით დაბარებული და ну ამ სიტყვაზე რომ თქვენ ჩვეულებრივად იმუშავებთ და არანაირი საფრთხე არ გემუქრებათ სამსახურის დაკარგვის, შეიძლება საკადრო ცვლილებების შედეგად თქვენ უბრალოდ აღმოჩნდეთ სხვა დანაყოფში, რომელიმე დანაყოფში და პირდაპირ სიტყვა გამოიყენა, რომ პანიკა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ დაკარგავთ სამსახურს, არანაირი არ არსებობს და ну ასეთი განცხადების შემდეგ, რა თქმა უნდა, არავის არ გამოუხატი არანაირი პრეტენზია, ყველა დავთანხმდით ამ წინადადებას, ну სამხრეების ქვეშ ვართ, პოლიციელები ვართ, ყველა მოკლებლივ დავწერეთ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან და თანამდებობიდან დათხოვნის პატაკები. ამის შემდგომ თუ ყოფილა ადრე ესეთი შემთხვევა, რომ აი ეს მთელ სულ შემოადგენლობისთვის უთხოვიათ დაწერეთ პატაკები გათავისუფლებაზე რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. ანალოგიური შემთხვევა მე წლების წინ მახსოვს. საპატრულო პოლიციის შექმნის დღიდან მუშაობ მე ამ სამსახურში, როც პირველივე დღიდან მე ამ სამსახურში მუშაობ. კი, იყო ესეთი შემთხვევა, მაგრამ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რეორგანიზაციას ემსახურებოდა ეს და ამის გათვალისწინებით არ გაკვირვებიათ მაგას. დიახ, დიახ, ამის გათვალისწინებითაც ჩვენ ჩვეულებრივად დავწერეთ ამის შესახებ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან დათხოვნაზე პატაკები. ზუსტად 3 დღის შემდეგ ასევე სასწრაფო წესით, განგაშის წესით დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ დაახლოებით 50-მდე პატრული ინსპექტორი, მათ შორის ხელმძღვანელიც არის ერთ-ერთი, სასწრაფოდ გამოცხადებულიყავით დანაყოფში შინაგან საქმეთა სამინისტროში და მისვლისთანავე თითოეულ ჩვენთანგანს გაგვიცხადეს, რომ თქვენ წასული ხართ სამსახურიდან, თქვენივე დაწერილი პატაკი საფუძველზე, ჩაგვაბარებინეს პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, ყველაფერი აღჭურვილობა რაც ჰქონდა და გამოგვიშვეს სახში აბსოლუტურად უმიზეზოდ. 50 კაცი დაახლოებით. დაახლოებით, დიახ. ანუ ეს არის მთლიანი მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის დაახლოებით მეხუთედი როლი. კი ბატონო, კი, კი და ეს პროცესი მინდა გითხრათ ასევე, რომ ესე იგი იმ დღეს არ დასრულებულა, მეორე, მესამე დღეს და ასე შემდეგ დღევანდელ დღემდე მე ჩემი მეგობრები ვიკავშირდებიან და მეუბნებიან დამიბარეს, გამიშვეს, დამიბარეს და გამათავისუფლეს. აი ესეთი სიტუაცია. ჩვენს კითხვაზე, რომ ну амдени халхи рато მივდიოდით ხო სამსახურიდან, რაღაცა მიზეზი ამისა ხო უნდა არსებობდეს და არგუმენტი ხო უნდა არსებობდეს ამისა. Ну სხვადასხვა არგუმენტი იქნა გამოყენებული, რომ თქვათ თქვენ არ ეკიდებით სამსახურს კარგად, თქვენ თქვათ არასრულებთ სამსახურის მოვალეობას კარგად და ასე შემდეგ. ია, როგორ უნდა დავადგინოთ? დაგიბრუნდებით ერთ წუთში. ნამდვილად იქნება არასრულებს ეს ხალხი მოვალეობას კარგად. პოლიცია ესეთი სტრუქტურაა,
ვერ გაიგე ფრაგმენტი რომ მუშაობს, ალბათ უნდა მუშაობდე პოლიციაში რომ ხვდებოდე რაზე არის საუბარი. რატომ თვლით თქვენ რომ ეს ადამიანები არიან გათავისუფლებული პოლიტიკური ნიშნით როგორც თქვა? იცით რა შეასახმე ჯერ ეს ერთი ჩვენ რა თქმა უნდა გავესაუბრეთ სათითაოდ ამ პიროვნებებს, ამათ გარდა ჩვენ კიდე დანარჩენებმაც მოგმართეს, უბრალოდ დღეს არ იყო საშუალება რომ ყველა ერთად გამოჩუქებინა. დაახლოებით 20 ადამიანია ჩვენთან მოსული და ხვალ კიდე აპირებენ მოსვლას, ასევე საბუთები აქვთ მოსატანი და მოიტანე ხვალ. იცით რა არის, ყოლა დაუშვებელია რომ ამდენი ხანი ეს ადამიანები მუშაობდნენ და ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას და უცებ აღმოჩნდა რომ ყველა მერთა დააშავეს და ნუ ეს რაღაცა ძალიან ადვილად მისახვედრია რომ აქ რაღაც სხვა რაღაც ხდება და სათითაოდ როდესაც გავესაუბრეთ სწორედ აი ეს რაღაც არგუმენტები, ანუ ეს ხალხი მათთვის აღარ იყვნენ სანდო და აღარ იყვნენ მისაღები. ერთად მოვუსმინოთ ლექსოს არგუმენტებს, რატომ ფიქრობთ რომ პოლი რამაინტერესებს გამოხატავდით რამე პოლიტიკურ სიმპათიებს, შეიძლება თქვენს ხელმძღვანელობამდე მიეღწია ამას, თქვენს პოლიტიკურ სიმპათიების შესახებ ინფორმაციას, რატომ ფიქრობთ? რა იყო თუ არა თქვა საყვედური თუ ქონდათ მანამდე მიღებული ან რაიმე ტიპის შენიშვნა? არანაირი მოქმედი დისციპლინარული სასჯელი მე პირადად და ჩემს მეგობრებსაც ვისაც ვიცი არანაირი არ გააჩნიათ. არანაირი დისციპლინარული არც მთელი ამ წლების განმავლობაში პირიქით მე მაქვს მოტანილი, თუ შემიძლია გაჩვენოთ, არაერთი სიგელი, მადლობები, წარჩინებული დიპლომები, მინისტრის პირადად მინისტრის მიერ მოცემული მადლობის სიგელები, პირადად რამდენად გამიჩნდება კაცი, წარჩინებით დამთავრებული შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის დიპლომი ჩანს კადრში. საბუთო ხომ კომენტარს ოჩენო მის აგერ გაეცანით ყველანაირი დოკუმენტს აბსოლუტურად. მადლობის სიგელი, ქების სიგელი, სერტიფიკატი, სიგელი. ეს წარჩინები შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის კურსების გავლილი, ეს თვითონ აკადემია, შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია, წარჩინებით დამთავრების დიპლომი. აგერ არის. ყველაფერი კარგად ქონია და მაშინ რატომ რა შეგეცვალათ? იცით რა, მე უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი რა, ვისთვის როგორი გასაგები იქნება, არ ვიცი, მაგრამ ადამიანი თუ ცოცხლობ, ესე იგი უნდა აზროვნებდე, ხო? ესე იგი ამა თუ იმ ფაქტთან დაკავშირებით, ან მოვლენასთან დაკავშირებით, შეგიძლია როგორც ადამიანს უბრალოდ შენი რაღაცა დადებითი ან უარყოფითი შეფასება და რეაქცია დააფიქსირო, ხო? ამა თუ იმ მოვლენის მიმართ. მე მაგალითად პირადად მე ვადასტურებ და არ უარყოფ იმას, რომ ან ნებისმიერ მოქალაქესთან, ან ჩემს რომელიმე თანამშრომელთან მქონია საღი კამათი ამა თუ იმ მოვლენის, მათ შორის პოლიტიკური მოვლენის მიმართ, ჩემი ხედვა მაგალითად კონკრეტული პოლიტიკური პირის მიმართ, რომ თქვათ რომელიმე მისი ნაბიჯი იყო თუ არა გამართლებული და ქვეყნისთვის სასიკეთო, მე ესეთი რამ თუ ცოცხალი ვარ ადამიანი და ვცოცხლობ, ჩემი აზრის გამოხატვის უფლება ყველგან და ყოველთვის უნდა მქონდეს, ხო? მე კი ვარ პოლიციის თანამშრომელი და პოლიციის კანონი რასაც მიკრძალავს, შესაბამისად მე შესანიშნავად ვიცი, 14 წელია ფორმა მაცვია და მე ვიცი პოლიციის კანონი რასაც მიკრძალავს და სხვა ნორმატიული აქტები რასაც მიკრძალავს და რისი უფლებაც გამაჩნია. მე ჩემს უფლებას ყოველთვის ვიყენებ და გამოვიყენებ და დავაფიქსირებ ნებისმიერი ადამიანის პოლიტიკური იქნება თუ ჩაულებრივი მოქალაქის დამოკიდებულებას ამა თუ იმ მოვლენის მიმართ და ჩემს ხედვას თუ შეფასებას ამა თუ იმ მოვლენის მიმართ. ლექსო, შემიფასეთ რა ხდება პოლიციაში თქვენი თვალთა ხედვით. ბევრი საუბარია რომ პოლიცია გახდა ძალიან პოლიტიზებული. ანუ არის საუბარი იმაზე რომ პოლიცია გარდაიქმნა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის დამატებად და არა თუნდაც ეს ფაქტი დღევანდელი ჩვენი აი ესე მასიურად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქუჩაში გამოყრის ფაქტი არ დასტურებს იმას რომ მანამდე თუ გძნობდით, გამოყრათ, მაგრამ მანამდე თუ გძნობდით, იყო თუ არა დავალებები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება? მე პირადად ვერ ვიტყვი იმას, რომ მე სადაც მუშაობდი და სადაც ვასრულებდი ჩემს სამსახურებო მოვალეობას, იქ რაიმე ვინმეს მიერ პოლიტიკური დავალებები არსებობდა. მე ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ და ვერ ვიტყვი. მე არ მიმუშავია სხვა სამსახურებში, სადაც უფრო მეტი ალბათობა იმისა, რომ პოლიტიკური დაკვეთები იყოს და ასე შემდეგ. მეტროპოლიტენის არის და უფრო მოგეხსენებათ, მეტროპოლიტენის სამართლებრივი სპეციფიკურია და ასე შემდეგ. რაც შეეხება
პოლიტიკურ იმას თემას დაუბრუნდეთ. ასევე ჩემი მეგობრებიც, რომელიც მოყვნენ ამ სიტუაციაში, ზოგი ადასტურებს იმას, რომ მისი ოჯახის წევრი არის რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაციის, კონკრეტულად ვიტყვი ქართული ოცნების წევრი მაგალითად, რომელიმე სხვა პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი, თუ მხარდამჭერი, თუ შტაბის უფროსი, თუ კოორდინატორი და ასე შემდეგ. ეს ნელ-ნელა უკვე იკვეთება, რომ ჩემი თანამშრომელი ერთ-ერთი იძახის, რომ ჩემი ცოლის ძმა იყო, ჩემი ცოლის და იყო და ასე შემდეგ. იასმინა, ვიტყვი, იას ციტატა წავიკითხე და სადაც თქვენ ამბობთ, რომ ერთ-ერთი თანამშრომელი გვარის გულისთვის არის გათხოვილი. იასმინა, ხვედელიძე ერთ-ერთი ბათგანი და თვითონ თავად მითხრა, რომ მე უბრალოდ აი ვთვლი, რომ მხოლოდ მაგიტო ვარ განთავისუფლებული. ხვედელიძე ძალიან გავრცელებული გვარია საქართველოში და ყველა მიუღებელი ეწობა ამათვის. წარმოუდგენელ მდგომარეობას მივიღებთ. დიახ, იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე რაღაცა ხელისუფლების ისტერიკას გავს ძალიან და უკვე აღარიციან, უკვე გაუცნობიერებელ მოქმედებებს ჩადიან და ჩემი მხრიდან რა შემიძლია გითხრათ, ჩემთვის ძალიან უჩვეულ ვითარებაში აღმოჩნდი დღეს, მე აღმოჩნდი პოლიციელების ხომაგი. მე მესმის თქვენთვის ძალიან რთული უნდა იყოს საპატრულო პოლიციის დაცვა. ძალიან და მართლაც აი ეს დადგა ისეთი დრო, რომ მე აღმოჩნდი სწორედ და იცით რა მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის პოლიცია სამწუხაროდ და საუბედუროდ ამ ხელისუფლებამ ეს ყველაფერი იქამდე მიიყვანა, რომ მართლაც პოლიტიზირებული გახადა ხელისუფლება პოლიცია და სადამსჯელო რაზმებთან ასოცირდება ჩემთვის და კარგად იცით, რაც დამმართეს და ჩემით დაიწყეს და მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ მთელი ჩემი ოჯახი ვიყავით უბედნიერესი, როცა ეს ახალი ხელისუფლება მოვიდა და გვეგონა, რომ ახალი ერა იწყებოდა ქვეყანაში და აღშენებლობა და ბედნიერება და სწორედ ეს პოლიციაც რომ ახალი რეფორმით შეიცვალა ჩემი ბუტა და მეც მთელი ოჯახი ვიყავით ძალიან ბედნიერები და გახარებული რომ მართლა ის ძველი პოლიცია რაც იყო თუმცა დღეს ის მეჩვენება დღევანდელთან შედარებით რომ ბევრად ბედნიერები ვიყავით თურმე მაშინ და ვიყავით ძალიან აღფრთოვანებული და ბავშვი მეუბნებოდა თვითონ რომ დედა იცით რა იცი რა კარგები არიანო ისე ძილობიანად გვექცევიანო მრგვალბახთანო ბიჭებო სეირნობთო და ჩვენ ვთხარით კიო და ისეირნეთ ისეირნეთო და ბუტა იყო ძალიან კმაყოფილი და აღფრთოვანებული და ეს ყველა გამოხატავდით ამას ოჯახში და სწორედ იმ უბედურ ღამეს ბავშვი აი ზუსტად ეს რომ გამოეხატა პატივისცემა მანქანიდან გამოვიდა მაგიტო რომ გიორგობა მიულოცა ის დღე იყო გიორგობის დღე და მიულოცა გიორგობა და ესე ხელებაწეული ბავშვი დამიხრიტეს ესე არაფრის გულისთვის და ჩემთვის უმძიმესია ამ თემაზე საუბარი, მაგრამ მე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ დღეს მე აი ეს სხვათა შორის ისიც მიუხედავად ყოველთვისა, ყოველთვის მქონდა ის შეგრძნება, რომ ყოლა დაუშვებელია, რომ ყოლა პოლიციელი იყოს ესეთი ჯალათი და ესეთი მკვლელი, რაც იმღამეს იქ იყვნენ. მე ჯერა, რომ პოლიციაში დღესაც არიან ძალიან ბევრი კარგი ადამიანი, რომელიც პირნათლად ასრულებს იმ თავის მოვალეობას, რომ სამშობლოს ემსახუროს და ხალხს ემსახუროს. და სწორედ დღეს აი ამ ბიჭებმა მე ეს გამიმძაფრეს და გამიმტკიცეს ის გრძნობა, რომ ნამდვილად არიან ის კარგი ქართველები. ია შეძლებთ ამ ადამიანების დახმარება. აუცილებლად შეძლებთ. იმ პრობლემების ფონს დაყადაღებული ადამიანები ასე შემდეგ. აი დიახ, ამას ჩვენ რამდენად შესაძლებელია? აუცილებლად მოახერხებთ და დავეხმარებით და სწორედ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ეს ბიჭები მართლაც პირნათლად ემსახურებოდნენ თავის სამშობლოს და არანაირ პოლიტიკურ იმაში ესენი არ იყვნენ, იმიტომ რომ მართლაც სპეციფიურია ეს მეტროპოლიტენის პოლიცია და ამათადმი არ იყო ესეთი და თვითონაც ძალიან ისეთი კარგები არიან, იცით, აი დღეს მე ამითი ძალიან ის ვარ კმაყოფილი და დავრწმუნდი, რომ მართლაც არიან ესეთი ადამიანები პოლიციაშიც, როგორც ეს სახალგაზრდები არიან და ეს ხალხი გაიმეტეს ესე არაფრის გულისთვის, სწორედ იმიტომ, რომ კარგები არიან, ამათ ჭირდებათ მართლაც ჯალათები, ის შემსრულებლები, რასაც აქამდე ასრულებინებდნენ და არაერთხელ გვინახავს ის უბედურება, 8 წელია ვდგევარ ქუჩაში და ჩემს თვალწინ რაც ხდებოდა და რეებსაც აკეთებდნენ და 26 მაისს როგორ გაუსწორდნენ, ნუ არ ვიცი, ეს რაღაცა ჩვენი ერის ტრაგედია და უბედურება და აი ესეთი ბიჭები არ ჭირდებათ ამათ და სწორედ ამათში დაინახეს ის ადამიანობა, ის აზროვნება, ის წორი ხედვები და იმიტომაც გაუშვეს. ანუ ისინი უშვებენ აი ესეთ მართლა ადამიანებს და მოყავთ ის ჯალათები, ვისიც ჯერათ და ვისაც რასაც უბრძანებენ, იმ საშინელებას ჩაადენინებენ და მინდა ვთქვა, რომ ეს ხალხი
ჩაყ ენეს არამარტო ამბიჭებზე მაკლაპარეკი იმ დანარჩენ პოლიციელებზე რომლებიც უდიდეს ცოდვებში ჩააგდეს ზოგს შეიძლება სულაც არ უნდა და იმ უკანონო ბრძანებების შესრულება მაგრამ სწორედ იმიტომ რომ კრედიტებში გახლართ ეს ხალხი და ბანკის ვალები აქვთ იმდენი ამ ადამიანებს რომ მეტი გზა აღარა აქვთ და რასაც უბრძანებენ ის თუ არ შეასრულეს ჩებიან ქუჩაში აი მათთვის სამსახურის დაკარგვა ეს არის დიდი უბედურება იმიტომ რომ დამოკიდებულები არიან ძალიან ბევრ რაღაცაზე და ალბათ ეს არის თავი და თავი ის რომ ისინი ჩადიან იმ საშინელებს რასაც არაფრით არ უნდა აკეთებდეს ლექსო ერთი კითხვა მოხოლოდ კომაგი დაგეხმარებათ იმედია შეძლებს ხალბატონიას ორგანიზაცია თქვენ დახმარებას მაგრამ 20 კაცი ხართ 50-ზე იყო საუბარი ამბობთ რომ იმდინარეობს კიდე პროცესი თუ აპირებთ თქო ჩივილს სასამართლოში თუნდაც იმის გასაკვირად რატომ გამოგიშვეს ესეთი 4-5 საქებარი დიპლომის პატრონი რომელსაც არანაირი დისციპლინარული დარღვევა არ აქვს თვითონ ეს მომენტი რომ აი ესე დაგვიბარეს და აბსოლუტურად მოტყუებულად დაგვაწერინეს ჩვენი ნებით თანამდებობიდან და შინაგან საქმეთა ორგანოებიდან დათხოვნის პატაკები ნიშნავს იმას რომ ჩვენ ჩვენივე ხელით ასე ვთქვათ დავწერეთ რომ ჩვენ წავსულიყავთ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან ჩვენთვის რომ ვინმეს ეთქვა რომ თქვენ გიშვებთ შინაგან საქმეთა ორგანოებიდან ეს ხალხი რომ დავებარებინეთ არც ერთი ჩვენთაგანი მე გგონი ლოგიკურიც არის ხო ოჯახებია ჩვენს უკან მოხუცი მშობლებია ჩვენს უკან ცირეწლოვანი შვილებია ჩვენს უკან და არავინ არ დაწერდა სამსახურიდან წასვლის პატაკს ელემენტარულად გვაქვს ქონდა ხელფასი გვაქვს ჯანმრთელობის დაზღვა ქონდა და ასე თუ ისე მაყოფილი ვიყავით იმით რაც ჩვენ სამსახურში გვეძლეოდა მატერიალურ თვალსაზრისით გულისხმობთ მე და არც ერთი ჩვენთაგანი ჩვენი ნებით რა თქმა უნდა ამას არ დაწერდა პატაკს არ დაწერდა და სამსახურიდან არ წავიდოდა მაგრამ ამათ გააკეთეს ისე რომ მაქსიმალურად გზა ჩაგვიკეტეს იმისათვის რომ შემდგომი სამართლებრივი მოქმედებები ჩვენ განვახორციელოთ. თუმად უნდათ ჩვენი გაშვება, ჩვენ ვიტყოდით რომ ჩვენ არ დავწერთ პატაკს. ამ შემთხვევაში ისინი ვალდებულები იყვნენ რომ დასკვნა დაეწერათ, დასკვნაში უნდა ჩაწერო მიზეზი, რატო ან თავისუფლებ ამა თუ იმ თანამშრომელს და დასკვნაში მიზეზი რო ჩაიწერება, უკვე მისი გასაჩივრების უფლება გააქვს, ხო? წერს კონკრეტულ მიზეზს. ჩვენ ვართ გაშვებული ჩვენივე პატაკის საფუძველზე, მაგრამ მოტყუებული პატაკის საფუძველზე. ვითომდა რეორგანიზაცია შედეგად 50 ადამიანი იყვის, ამას მე ვფიქრობ, რომ შეიძლება სასამართლო. თუ იქნება ამისი სასამართლო როგორი გვაქვს კარგად ვიცი. თუ იქნება ამისი, რა თქმა უნდა, კოორდინირებული და ერთიანი ფორმა, ამაზე ჩვენ ვივრჯელებთ ჩვენ თანამშრომლებთან, მეგობრებთან ერთად და თუ იქნება ამის საშუალება, რა თქმა უნდა, შეიძლება ამის წარმოება ეს ფაქტი ცალსახაა ამაზე დავა მე მგონი ნებისმიერი საღად მოაზროვნე ადამიანი ამაზე არანაირ ეჭვს და სადავოს არაფერს არ გახდის ხო ერთ დღეში წარმოიდგინეთ თქვენ ამდენი ასეულობით თანამშრომელმა დაწეროს სამსახურიდან წასვლის პატაკი ამ დუხჭირი ცხოვრების პირობებში ამ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების პირობებში, როდესაც არანაირი სხვაგან დასაქმების საშუალება და სამუშაო ადგილის გამონახვის საშუალება არ არსებობს. ძალიან დიდი მადლობა, ლექსო. თითოეული ჩვენთაგანი ვართ ფაქტიურად დღეს ქუჩაში გამოყრილები, უმუშევრები, ბანკის ვალებით, ოჯახის შივრები დატოვილი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იმიტომ რომ ჩვენ ამა თუ იმ საკითხზე გამოთქვით ჩვენი აზრი რომ თეთრი არის თეთრი, შავი არის შავი, მეტი არაფერი. ერთის მინდა დავამატო, დღეს ჩვენთან შემოვიდა ზარები, ჩვენ გავავრცელეთ შემდეგ ეს ინფორმაცია სააგენტოებში და თქვენი ეთერით ვისარგებლებ. ოჯახებში მივიდნენ იმ ხალხთან, ვინც ჩვენ მოგმართეს დახმარებისთვის და უთხრეს ეუბნებიან, რომ კომაგიდან ვართ და ჩვენ ვინაიდან დაყადაღებული გვაქვს ანგარიში, ხელზე მოგვაქვს თქვენთვის დახმარებები. ანუ აი ესეთი პროვოკაციები დაიწყეს და მინდა ყველას უთხრა, რომ ეს აბსოლუტურად არაფერს კავშირში არ არის კომაგთან და ჩვენ გეგმებში არასდროს არ შედიოდა ესეთი რაღაც, რომ კარდაკარგო არა და რაღაც დახმარება მიგვეცა, ეს არის სრული აბსურდი და ეს ფონდის დისკრედიტაციას ემსახურება და მინდა გავაფრთხილო და ასევე ერთი ინფორმაცია მე დღეს ყველა ეთერით ავღნიშნე ეს, მაგრამ რატომღაც არ გააშუქეს და მინდა ყველას გასაგონოთ თქვა, რომ თუ ამ ბიჭებზე
მოხდება რაიმე ზეწოლები და მათ უსაფრთხოებას დაემუქრება რაიმე საფრთხე, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ეს ყველაფერი არის ხელისუფლების პასუხისგებლობის ქვეშ. დაეკისრებათ მათ ხელისუფლება, დიახ, და მე ამაზე ძალიან ისეთ ზომებს მივიღებ, როგორც კი რაღაცა მოხდება ამაზე, რაღაც ამ ბიჭებზე ზეწოლა. ძალიან დიდი მადლობა ხალტონია მომზადებისთვის, მადლობა ლექსო. შეიძლება ერთს კიდე ლექსო დროიდან გავდივართ, მოკლედ. დიპლომატიურ კორპუს ყველა საელჩოს აბსოლუტურად და ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას ვთხოვთ ჩემი კოლეგების სახელით, რომ ჩაერთონ ამ საქმეში, შეისწავლონ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სამსახურში არსებული სიტუაცია, ჩვენი სამსახურიდან განთავისუფლების მიზეზი და ვთხოვთ აბსოლუტურად ყველა ელჩს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩს, ვთხოვთ, რომ იქნებ გამონახოს ჩვენთვის რაიმე დრო ჩვენ შესახვედრად და გაგვესაუბროს და ჩვენი პრობლემები თუ შეუძლია მოისმინოს და გაიზიაროს. წარმატებებს გისურვებთ, იმედია რომ გამოვა, შეხვედრა ელჩებთან, გამოვა შეხვედრა დიპლომატებთან, წარმატებებს გისურვებთ, ხალხო, ტონია, თქვენ და თქვენ თონს, იმედია რომ თქვენც გამოგივათ ამ ადამიანების დახმარება. აუცილებლად გამოგივა.